მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ჭადრაკი ტივის. ეთერშია გადაცემა საჭადრაკო ამბები, მე მარიამ ნიქაბაძე ვარ. ქალთა მსოფლიო ჩემპიონატზე დღეს დასვენების დღეა. გუშინდელი პარტიის შემდეგ კი ანგარიში ალექსანდრა გორიაჩკინას სასარგებლოდ 4-ნახევრით 3-ნახევარი გახდა. მე-9 ტური კვირას 19 იანვარს თბილისის დროით დილის 10-ის ნახევარზე დაიწყება. შეძლებს თუ არა ვენჯუნჯუ საპასუხო დარტყმა მიაყენოს მეტოქეს და როგორ განვითარდება მოვლენები მსოფლიო ჩემპიონატის მატჩის დარჩენილ 4 შეხვედრაში, რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. მანამდე კი მაკაფურცელაძის სიუჟეტში ვნახოთ თუ რა გზა განვლეს მოჭადრაკეებმა 8 ტურის მანძილზე. ვენჯუნჯუ 28 წლის ჩინელი დიდოსტატია. მან ეს წოდება 2014 წელს მიიღო. მსოფლიო ჩემპიონის ტიტული პირველად 2018 წელს ჩინეთში გამართულ ჩემპიონატზე მოიპოვა, სადაც თავისივე თანამემამულის მსოფლიო ექს-ჩემპიონის ტან ჟონგის დამარცხება საკმაოდ დაძაბულ მატჩში, მინიმალური ანგარიშით 5-ნახევრით 4-ნახევარი მოახერხა. 1 წლის წინ ის გაცილებით უკეთ თამაშობდა საერთაშორისო ტურნირებიდან გამომდინარეც და 2018-ში ოლიმპიადაც ბრწყინვალედ ითამაშა, ფაქტურად მაგან მოაგებინა ჩინეთის ნაკრებს გამარჯვებინა და რაღაცნაირად შემდეგ თითქოს ისეთ ძლიერად აღარ თამაშობს, როგორც ეს პერიოდი თამაშობდა, მაგრამ მაინც უდავოდ ძალიან ძლიერი მოჭადრაკეა და ყველაზე მაღალი რეიტინგი აქვს ჰოიფანის შემდეგ და რა ვიცი ვნახოთ. 2018 წელსვე 19 წლის ალექსანდრა გორიაჩკინას მამაკაცთა შორის დიდოსტატის წოდება მიენიჭა. მომდევნო წელს კი მან უფლება მოიპოვა მონაწილეობა მიიღო ქალთა კანდიდატების ტურნირში, რომლის საბოლოო ჩათვლაშიც რუსმა მოჭადრაკემ უახლოეს მდევარს ქულანახევრით გადაუსწრო. მსოფლიოს 8 უძლიერესი ქალისგან შემდგარი ტურნირი გორიაჩკინამ დამაჯერებელი ანგარიშით 14-დან 9-ნახევარი ქულით მოიგო და ვენჯუნჯუსთან მატჩის უფლება მოიპოვა. ძალიან იჭიერი მოჭადრაკეა გორიაჩკინა, 21 წლის არის ახლა. და აქვს ასევე კოლოსალური მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, რუსეთის ფედერაციის მხრიდან. პირველად გორიაჩკინას როცა ვეთამაშე, ეს იყო 2012 წელს მოსკოვ ოფენზე და მაშინ მოუგე მე ალექსანდრას, მაშინ იყო 13 წლის გორიაჩკინა და მაშინაც ამბობდნენ, რომ ეს მომავალი ვარსკვლავი იქნება. მსოფლიო ჩემპიონატის მატჩი ვენჯუნჯუსა და ალექსანდრა გორიაჩკინას შორის 4 იანვარს დაიწყო. მატჩი 12 ტურისგან შედგება. ტურნირის პირველი ნახევარი მოჭადრაკეებმა ჩინეთში გამართეს. პირველი 3 შეხვედრა ფრედ დასრულდა. მეოთხე პარტიაში ჯუ მიმარჯვა. მეხუთე პარტიაში კი ალექსანდრამ დაკარგული ქულა უკან დაიბრუნა და მატჩი გაათანაბრა. აღსანიშნავია, რომ ეს მისი პირველი გამარჯვება ჯუსთან არა მხოლოდ ამ მატჩში, არამედ პირადი შეხვედრების ისტორიაში. მე-6 ტურში მარცხის შემდეგ ჯუვენჯუნმა თეთრი ფერის ფიგურებით საკმაოდ უარესი მიიღო, ახლოს იყო მარცხთან, მე ვფიქრობ, და იცავდა, თუმცა კარგად დაიცვა, მაგრამ ალბათ გორიაჩკინას უფრო მეტი მუქარების შექმნა შეეძლო და უფრო ძლიერად შეეძლო ეთამაშა, თუმცა კარგად დაიცვა, როგორც მოგახსენეთ და დამთავრდა პარტია ფრედ. მე-7 ტურისთვის მოჭადრაკეებმა უკვე ალექსანდრას ტერიტორიაზე, რუსეთის ქალაქ ვლადივოსტოკში გადაინაცვლეს. პარტია კვლავ E4-ით დაიწყო, მაგრამ ამჯერად ჩინელმა მოჭადრაკემ სხვა შეხვედრებისგან განსხვავებით მეოთხე სვლა შეცვალა და როკის ნაცვლად D3 ითამაშა. თამაში თანაბრად განვითარდა. 24 სვლაზე ლაზიერებიც გაიცვალა. თეთრების მინიმალური სივრცული უპირატესობა გორიაჩკინასთვის საშიში არ გამოდგა და შავი ფერით მეტოქეს 67 სვლაზე დაუსავდა. მომდევნო ტური შედეგიანი აღმოჩნდა რუსი მოჭადრაკესთვის. ბოლო მერვე ტური, რომელიც ჯერჯერობით ჩატარდა, ასევე ძალიან დამაჯერებლად კარგი თამაში იგრძნობოდა გორიაჩკინასი და თავიდანვე მიღებული უპირატესობა თითქოს დიდი არაფერი არ იგრძნობოდა, დინამიურად ნელ-ნელა აძლიერებდა და შავები ვერ იცავდნენ პოზიციას, ანუ ძალიან ერთადერთი ცვლები ჰქონდა გასაკეთებელი, გაუჭირდა და ვერ დაიცვა და გაიჭრა რუსი მოჭადრაკე პირველად ამ მატჩში. წინ იგებს მატჩს, წინ 4 ტურია, არავინ არ ვიცით რა მოხდება, თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ გორიაჩკინა უნდა გახდეს მსოფლიო ჩემპიონი. ბევრად კარგად არის ამ მატჩში მომზადებული და ისედაც ბოლო წლის შედეგებით ძალიან იგრძნობა მოჭადრაკეს წინსვლა. მოჭადრაკეებმა დღეს დაისვენეს. მატჩი ხვალგან ახლდება და კიდევ 4 კლასიკურ პარტიას ითამაშებენ. იმ შემთხვევაში თუ ანგარიში ფრედ დასრულდა, მომავალი მსოფლიო ჩემპიონის ბედს თაი-ბრეიქები გამოავლენს. ნელ-ნელა გადამწყვეტ ფაზაში შედის წლის პირველი სუპერტურნირი, რომელიც ნიდერლანდების ვეიკანზეში ტარდება. მსოფლიოს საჭადრაკო ვარსკვლავებით დაკომპლექტებულ შეჯიბრზე დასწრება და ტოპ მოჭადრაკეების ახლოდან ნახვა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. სწორედ ამიტომ ეს ტურნირი მაყურებელთა სიმრავლით გამოირჩევა. მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოსული ჭადრაკის მოყვარულები თავიანთ ფავორიტებს გულშემატკივრობენ.
ნიდერლანდების ვეიკანზეში 11 იანვრიდან თათასთილის რიგით 82-ე ჩემპიონატი მიმდინარეობს. 13 ტურის განმავლობაში ერთმანეთს მსოფლიოს 14 ტოპ მოჭადრაკე უპირისპირდება. მათ შორის არიან ახალგაზრდა დიდოსტატებიც. პირველ შეხვედრაში 7-დან 5 დაფაზე მოჭადრაკეებმა ყაიმები გააკეთეს. გამარჯვება მოიპოვა იორდენ ვან ფორესტმა, რომელმაც ლაზიერით ეწლისა და პაიკის წინააღმდეგ ბრძოლაში ჩინელ იანგი იუსძლია. იგივე ბედი გაიზიარა ფიროუზ ალირეზამ, რომელმაც ვლადისლავ კოვალევი დაამარცხა. აღსანიშნავია, რომ ირანელი ალირეზა ჯერ მხოლოდ 16 წლისაა და სუპერთურნირში ეს მისი დებიუტია. როგორც ითქვა, ტურნირის ფავორიტი რა თქმა უნდა არ ვარ, მაგრამ ვცდილობ კარგი შედეგი ვაჩვენო ძლიერ მოჭადრაკეებთან. თითქმის ყველა მათგანთან თამაშები მაქვს და გამოსtildeც ვარ. ასე რომ ნახოთ რა მოხდება. მეორე ტურში ირანელმა დიდოსტატმა ლიდერობა იან კრისტოფ დუდასთან დაზავებით შეინარჩუნა. პირველობაში მას შეეცილნენ ვესლი სოქს, იონგ ჯეფრი, დანიელ დუბოვი და ვლადისლავ არტემიევი. მესამე ტურში პირველ 4 დაფაზე პარტიები ყაიმებით დასრულდა. დანარჩენ შეხვედრებში ბედმა თეთრებს უწყალობა და საბოლოოდ ლიდერთა სიას 2.5 ქულით მხოლოდ ალირეზა შემორჩა. მან უახლოესი მდევრები 9 ქულით ჩამოიტოვა. მეოთხე შეხვედრაში ირანელმა პირველი მარცხი ვესლისოსთან განიცადა და მეტოქეს ლიდერობა დაუთმო. სანამ მეხუთე ტურში სობევრად გამოუცდელ კოვალევთან დაზავდა, ალირეზამ ანიჭგირი პაიკთა ენჩპილში დაჯაბრა და კვლავ დაწინაურდა. უშიღამით კარგად არ მეძინა, თუმცა მიუხედავად ამისა მოხარული ვარ, რომ მაინც შემართებით ვთამაშობ. წინ კიდევ არის ტურები დარჩენილი და ასევე გვიწევს შინისკენ საკმაოდ გრძელი დაახლოებით 2 საათიანი გზის გავლა. ამ ყველაფრის ფონზე კმაყოფილი ვარ, რომ შავებით ყაიმი გავაკეთე. მეექვსე შეხვედრაში გირიმ კოვალევი, ხოლო დუბოვმა არტემიევი დაამარცხა. დანარჩენი შეხვედრები კი ფრედ დასრულდა. ლიდერთა პოზიციებს კვლავ ვესლი და ალირეზა ინაწილებდნენ. მათ 9 ქულით ფორესტი, კარუანა და დუბოვი ჩამორჩათ. მეშვიდე შეხვედრაში მსოფლიოს მოქმედი და ექს-ჩემპიონები ანანდი და კარლსენი დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. მიუხედავად იმისა, რომ ანანს რამდენჯერმე, ხოლო კარლსენს ყველაზე მეტჯერ 7-ჯერ აქვს მოგებული ვეიკანზე, წლევანდელ ტურნირში მათ ბედი არ სწყალობთ და ლიდერთა პოზიციებს ვერ უახლოვდებიან. თუმცა კარლსენმა ამ ტურნირში სერგეი ტივიაკოვის მიერ 2005 წელს დამყარებული რეკორდი დაუმარცხებლად შეტარებული 100 პარტია მოხსნა და ახლა საკუთარი რეკორდის გაუმჯობესებას ცდილობს. ვეიკანზე სუპერ ტურნირს საფუძველი 1938 წელს ჩაიყარა და მას შემდეგ ყოველწლიურად ტარდება. სახელწოდება რამდენჯერმე შეიცვალა ტურნირის სპონსორთა ცვლილებასთან ერთად. 2011 წლიდან იგი ფოლდის მწარმოებელი ინდური კომპანიის თათასთილის სახელს ატარებს. მთელი მისი ისტორიის განმავლობაში ტურნირს აქტუალობა არასოდეს დაუკარგავს. ფორმატი დრო და დრო იხვეწებოდა. დღეს უკვე თათასთილის ფარგლებში ტურნირები 3 სხვადასხვა კატეგორიაში ტარდება. ორგანიზატორების მიზანია ტურნირში მონაწილეობა ყველა დონის მოჭადრაკისთვის იყოს შესაძლებელი. ვეიკანზეს ტურნირში ქართველებიდან სხვადასხვა დროს ნონა გაფრინდაშვილს, ზურაბ აზმაიფარაშვილს, სოფიკო გურამიშვილს, ბაადურ ჯობავას და ნინო ბაციაშვილს აქვს მონაწილეობა მიღებული. ეს არის სოფელი ჰოლანდიაში და ისეთი განცდარი თითქოს მთელი წელი ელოდებიან ამ ტურნირს. ეს ტურნირი არის ფაქტიურად საჭადრაკო ზეიმი. დევიზი თვითონ არის, რომ ნებისმიერ მოჭადრაკეს შეუძლია მოიგოს ერთხელ მაინც ვეიკანზე. ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ხარ ძლიერი თუ ხარ სუსტი, შენ თამაშობ შესაბამის ტურნირში და გაქვს შანსი, რომ შენი დონის ტურნირი მოიგო. წინ კიდევ 6 ტურია დარჩენილი ტურნირი. გამარჯვებულის ვინაობას 26 იანვარს გამოავლენს. ახლა კი ტრადიციულად მიმოვიხილოთ ტურნირები, სადაც მიმდინარე კვირის მანძილზე ქართველი მოჭადრაკეები ასპარეზობდნენ. შეჯიბრებები როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოს მასშტაბით მიმდინარეობდა. ყოფილი მოჭადრაკეები, რომლებიც საჭადრაკო სფეროში აღარ მოღვაწეობენ, ვახტანგიანას ტურნირზე 7-დან 13 წლამდე ასაკის მოსწავლეებს დაუპირისპირდნენ. შეჯიბრი ორ გუნდს NTN ჯუნიორსა და ჭადრაკის მეგობრებს შორის დღეს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში ჩატარდა. ტურნირი შევინინგენის სისტემით 8 ტურად გაიმართა, თუმცა გამარჯვებულის ვინაობა მეხუთე რაუნდის შემდეგ გახდა ცნობილი. პირველობა ყოფილ მოჭადრაკეთა გუნდს ერგო. მონაწილეები როგორც გუნდური, ისე ინდივიდუალური მიღწევისთვის პირადად ნანა ალექსანდრიამ დააჯილდოვა. გამიხარდა რომ კარგად ვითამაშე, 8-დან დავაგროვე 6 ქულა, 5 პარტია მოვიგე, ერთხელ დავმარცხდი და ავიღე პირველი ადგილი ბავშვების შორის. ეს იყო ჩემი პირველი პარტია ბლიცში და 2 პარტია მოვიგე და ნაძვის ხიდან ჩამოვხსენი ესენი. დასრულდა იმერეთის ჩემპიონატი, რომელშიც მონაწილეობას 150-ზე მეტი მოჭადრაკე იღებდა. ტურნირი შვეიცარიული სისტემით 9 ტურად 7, 9, 11 და 13 წლამდე ასაკის გოგონათა და ჭაბუკთა შორის ჩატარდა. 7 წლიან გოგონებში ემილი ბუაძემ, ხოლო ვაჟებში ლუკა გოგავამ გაიმარჯვა. 11 წლიან გოგოებში მარტა ძნელძემ, ჭაბუკებში კი გიორგი გიორგაძემ გაიმარჯვა. 13 წლამდელებში კი ბარბარე ცირეკიძე და ვასიკო შაპოვალოვი საუკეთესოები აღმოჩნდნენ. ქართველმა მოჭადრაკეებმა ბედი საერთაშორისო შეჯიბრებშიც სცადეს. ნაკრების მწვრთნელმა მიხეილ მჭედლიშვილმა და ნაკრების წევრმა ლევან ფანცულაიამ დელის რიგით მე-18 ღია ტურნირში იასპარეზეს.
შვეიცარიული ფორმატის ტურნირში ფანცულაიამ მეორე-მეხუთე ადგილები გაიყო და დამატებითი მაჩვენებლით მე-4-ზე აღმოჩნდა. ჭედლიშვილმა კი მე-7 ადგილი დაიკავა. დიდოსტატებმა უკვე ჩენაის ტრადიციულ ჩემპიონატზე გადაინაცვლეს, რომელიც დღეს დაიწყო და პირველ შეხვედრაში ქართველმა დიდოსტატებმა გამარჯვებები მოიპოვეს. წინ კიდევ 9 ტურია დარჩენილი. სომხეთში მარგარიანის რიგით მეათე მემორიალი დასრულდა. ტურნირში ქართველი დიდოსტატი ზურაბ სტურუა ასპარეზობდა. სასტარტო სიაში იგი პირველ ნომრად იყო განცესილი. საბოლოოდ 9-დან 6 ქულით პირველი-მეორე ადგილები სომეხ ჰოვიკ აირეპეტიანთან ერთად გაინაწილა და უარესი დამატებითი მაჩვენებლით წილად ვერცხლის медаლი ხვდა. ვახტანგ ქარსელაძემ ქართულ ქალმოჭადრაკეთა ფენომენს ჩაუყარა საფუძველი და ყველა მწვრთნელისთვის სანუკვარი ოცნებაც აუხდა. მისი ორი მოსწავლე ერთმანეთს მსოფლიო ჩემპიონატის მატჩზე დაუპირისპირდა. ქართულ ფინალში ნონა გაფრინდაშვილი ნანა ალექსანდრიასთან ტიტულს იცავდა. სწორედ ვახტანგ ქარსელაძის სახელს ატარებს საქართველოს ერთ-ერთი გამორჩეული საჭადრაკო სკოლა. თბილისის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში საჭადრაკო სკოლა 1951 წლიდან ფუნქციონირებს. ამ კედლებში გაიზარდნენ მსოფლიოს ჩემპიონები ნონა გაფრინდაშვილი და ტიგრან პეტროსიანი. სწორედ აქ დაუსტატებული მსოფლიოს ორგზის ვიце ჩემპიონი ნანა ალექსანდრია არის ვახტანგ ქარსელაძის საჭადრაკო სკოლის ხელმძღვანელი და ჩვენი მასპინძელი სასახლეში, რომელიც ქართული ჭადრაკის დიდებას ინახავს. თბილისის პიონერთა სასახლე რომ არ ყოფილიყო, ვიქნებოდი კი დღეს ის, რაც ვარ. ეს არის ტიგრან პეტროსიანის სიტყვები, რომელიც ხშირად თბილისში ჩამოსდიოდა მის დასთან და როგორც წესი ყოველთვის სტუმრობდა სასახლის საჭადრაკო სკოლას. ვახტანგ ქარსელაძის საჭადრაკო სკოლამ წლების მანძილზე მსოფლიოს არაერთი წამყვანი მოჭადრაკე ახუზარდა. საინტერესოა, რომ ბავშვობაში აქ ჭადრაკის თამაშს სწავლობდნენ მსახიობი ლია ელიავა, ოპერის მომღერალი ზურაბ ანჯაფარიძე, საქართველოს ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი ალექსანდრე ჩიკვაიძე და სხვა ცნობილი ქართველები. ალექსანდრე ჩიკვაიძის თასი. ალექსანდრე ჩიკვაიძე რამდენიმე ქვეყანაში იყო ელჩი, საბჭოთა კავშირის და შემდეგ საქართველოს ელჩი, ვიცე-პრემიერი იყო და ალექსანდრე ჩიკვაიძეს იყო ის ადამიანი, ვინც გაეროში საქართველოს დამოუკიდებლობის აღსანიშნავად ქართული დროშა აფრიალა. გამორჩეული და ტიტულოვანია საჭადრაკო კლუბი NTN-ი, რომელიც 21 საუკუნის დასაწყისში ვახტანგ ქარსელაძის სახელობის სკოლის ბაზაზე ჩამოყალიბდა. გუნდი წლების მანძილზე სხვადასხვა შემადგენლობით წარმატებით მონაწილეობს სხვადასხვა საკლუბო ჩემპიონატებზე. NTN-მა ორჯერ ისეთ მოიგო ევროპის საკლუბო თასი ქალებში და 2005 წელს სპორტის სამინისტრომ საქართველოს საუკეთესო კლუბად აღიარა. დღესდღეობით საჭადრაკო სკოლაში 200-მდე ახსაზრდელი ეუფლება ჭადრაკის ხელოვნებას. სამწვრთნელო გუნდი დაკომპლექტებულია გამოცდილი და ტიტულოვანი პედაგოგებით. მათ შორის არიან ორგზის მსოფლიო ჩემპიონი კომპოზიციების ამოხსნაში დავით გურგენიძე, საერთაშორისო დიდოსტატი გიორგი ბაღათუროვი, საერთაშორისო ოსტატი ქალთა შორის ალექსანდრა ვახანია, საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი გიორგი მაჭარაშვილი და სხვა. ძირთად 5 წლის ასაკიდან მოდიან ბავშვები ჭადრაკზე და საკმაოდ დიდი დაინტერესებაა. რა თქმა უნდა, მოწონთ თამაშის პროცესი, აქ აზარტია, გამარჯვების სურვილი. პატარა გიორგი მეორე წელია, რაც ალექსანდრა ვახანიას დახმარებით ჭადრაკს სწავლობს. სხვადასხვა საბავშვო ტურნირებში მონაწილეობას ხშირად იღებს, თუმცა განსაკუთრებულ სიხარულს სახლში დედასთან მოპოვებული დიდი ხნის ნანატრი გამარჯვება ანიჭებს. ჯერ მიგებდა სუსტი ვიყავი ჭადრე. მე როცა უკვე მომემზადე და შევუთხარი მოგიგებს, შანსი არ არის და მე როცა ვეთამაშე უკვე მოვიგე. და დაიწყო ესე თქვა მე შენთან თამაში არ მინდა. ისე ადრე მეუბნებოდა, აი ამასთან თამაში არ მინდა, მე მინდა ძლიერებთან ვითამაშო. 2019 წლის შედეგებით იოსებ კვირიაშვილი თბილისის მასშტაბით საუკეთესო მწვრთნელი აღმოჩნდა და მისთვისაც და მისი მოსწავლეებისთვისაც ეს დიდი სტიმულია. ბავშვებს ჭადრაკის თამაშთან ერთად დაფასთან მუშაობასაც ასწავლის. ველოდებით სამომავლო ტურნირებს უახლოეს მომავალში სასკოლო იგეგმება და გვაქვს რაღაც ამბიციები, რომ იქიდან შეიძლება არაერთი, არამედ რამოდენიმე საგზურიც ავიღოთ. თუ რა თქმა უნდა გავყვებით ჭადრაკს, შედეგს მივპირდები, რომ შედეგი იქნება აუცილებლად. მე ფეჟორი და ეტლი-1. ეტლი-1? უფროს მოჭადრაკეებს საერთაშორისო დიდოსტატი გიორგი ბაღათუროვი ამეცადინებს. კომპოზიციების ამოხსნა მათთვის ყველაზე საყვარელი და სახალისო საქმიანობაა. მე ვიყავი 8 წლის როცა დავიწყე ჭადრაკის თამაში, იმიტომ რომ ჭადრაკი ძალიან მაინტერესებს, იქ არის ტაქტიკა, სტრატეგია და ძალიან ბევრი ფიქრი სჭირდება ჭადრაკს. საქართველოს ჩემპიონატისთვის ვემზადები, რომელიც სტარდება მაისში. ვცდილობ კარგი შედეგი ვაჩვენო. ხელმძღვანელობა ცდილობს მუდმივად წაახალისოს როგორც ახსაზრდელები, ასევე მწვრთნელები და ამით მათ წარმატების მისაღწევად მეტი სტიმული და мотиваცია მისცეს.
6 იანვარს ჩვენ გვქონდა შემაჯამებელი საღამო, სადაც დავაჯილდოვეთ ჩვენი წარმატებული მოსწავლეები, 2 საქართველოს ჩემპიონი იყო ჩვენი, ანა მაჯარაშვილი და კვირიაშვილი ანდრია, თბილისის ჩემპიონები ყავდა და გარდა ამისა, ვახტანგ ხარსელაძის მემორიალში ჩვენი გუნდები წარმატებით გამოვიდნენ. ახლა მოსწავლეები ინტენსიურად ემზადებიან სასკოლო და საქართველოს ჩემპიონატებისთვის. მწვრთნელებს დიდი იმედი აქვთ, რომ მათ მონაგარს კიდევ ბევრი медალი შეემატება. დიდოსტატ კონსტანტინეს პორტრეტი. ჩვენი გადამღები ჯგუფი შანავების ოჯახს ესტუმრა. მარიამ დოლიძის სიუჟეტში ვნახოთ, როგორია მოჭადრაკე და მწვრთნელი არაფორმალურ გარემოში. უქმე დღე მეუღლესთან ერთად ფილმის ყურებით იწყება. ეს საერთაშორისო დიდოსტატ კონსტანტინე შანავასთვის განწვრთვის ტრადიციული საშუალებაა. მშობლებს 3 წლის ანაც უერთდება. ჯერ ფილმების არაფერი გაიგება, ამიტომ ტელეფონში მულტფილმების ყურებით ერთობა. დრო ცოტა მაქვს ძალიან სამწუხაროდ, მაგრამ როგორც კი საშუალება არის, ჩემს ოჯახთან, მეუღლესთან და შვილთან ერთად ვცდილობ მაქსიმალურად ნაყოფიერად გამოვიყენო. ანასთან ერთად რთულია ფილმის ყურება. რაც ვიქორწინეთ, მე მგონი ყველანაირად ვცდილობთ, რომ სულ რაღაცა ახალ ფილმებს ერთად ვუყუროთ ხოლმე და განსაკუთრებით სახლში ყურება გვიყვარს. ჟანრსაც უფრო ერთად შედარებით უფრო ერთნაირები მოგწონს. ახლა ვერ გეტყვი, რომ ზუსტად ვემთხოვით, მაგრამ მაინც კოკა არჩევს ფილმებს. ოჯახი 6 წლის წინ შექმნა. კოკამ და მარიამმა ერთმანეთის საერთო მეგობრის მოჭადრაკე დავით ჯოჯუოს საშუალებით გაიცნეს. ქორწილისთვის 70 ისი ვქონდა, სამეჯლისო ცეკვას ვდგამდით და იყო 10 ოქტომბერი 2013 წლის. მე უკვე ქორწილის დღეს 15-ში რაღაცა უფრო დავახლოვდით, ასე ვთქვათ. მაინც ერთად გვიწევდა მჯვარები რომ ვიყავით ყოფნა და მე უკვე მეორე დღეს 16 ოქტომბერს მომწერა მობილურზე და მას მე უკვე დავიწყეთ ურთიერთობა. 2016 წელს ქალიშვილი ანა შეეძინათ, როგორც ამბობენ, შვილმა მათ ცხოვრებაში უამრავი რამ უკეთესობისკენ შეცვალა. დატვირთული გრაფიკის მიუხედავად, კონსტანტინე ანასთვის დროს ყოველთვის პოულობს და განსაკუთრებული მამა-შვილური ურთიერთობითაც გამოირჩევიან. არაჩვეულებრივი მამა, მართლა ირავი ძალიან თბილი, მამამისს გიждდება ანა. თუ კოკა სახშია, დედას არ ითხოვს საერთოდ. ეს ძალიან მეხმარება მე დასვენებაში, იმიტომ რომ კოკა დაღლილი რომ მოვა, ეს მამამის რომ მოეხუტება, всё, მე უკვე ჩვენსგან აღარ ციხედება. გოგოს მამასთან უფრო სხვანაირი ურთიერთობა აქვს, აი ნამდვილად არის მაგის მაგალითი ანა და კოკა რაღაცა განსაკუთრებულ სითბოს გამოხატავენ ერთმანეთის მიმართ. მამის დასვენების დღეს ანა ყოველთვის განსაკუთრებულად ელოდება. იცის რომ თუ კარგად მოიქცევა, კვირის ბოლოს სამივე ერთად გასართობ ცენტრში წავა. აბელბაშები და უნდა წაიდო. სალა. ამაყერით. წავედი. წავედი. სალა მე ჩალება. კოკოსი წავედი. მე ჩალება. სო, მამა, მივიდივარ თქოს. შენ თუ გეჩქარება, წავედი. აი მეც შევიხო და გეჩქარება? წავიდე. განტვირთვის შემდგომ ახალი სამუშაო კვირა იწყება და კონსტანტინე ჩვეულ რეჟიმს უბრუნდება. უკვე 10 წელია სამწვრთნელო საქმიანობას ეწევა, როგორც თავად ამბობს, მოსწავლეებთან მეგობრული ურთიერთობა აქვს და ამას მოსწავლეებიც ადასტურებენ. ბოლომდე იხარჯება ჩემთან, აი იმას გრძნობ და ყველაფერს ცდილობს, რომ რამე მასწავლოს და ცოდნა გამიზიაროს. ვისაც ბავშვებთან და განსაკუთრებით პატარებთან მომუშავია, იცის, რომ ანუ ცოტა სიმკაცრე საჭირო არის, რომ სულ იყვნენ მოტივირებული, სულ იყვნენ ფორმაში და უფრო თამაში და სიზარმაცეში რო არ გადავიდნენ, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ისე კარგად არ გამომდის სიმკაცრე ბავშვებთან, განსაკუთრებით პატარებთან და გოგონებთან კიდევ. უდიდესი ამონებას ვიღებ თუ გამომდის, რომ გადავცე ის ცოდნა და გამოცდილება, რაც მე დამიგროვდა, პრინციპში ძალიან პატარა ასაკიდან თამაშობ ჭადრაკს. ჭადრაკის სწავლება მამამ წლის და 8 თვის ასაკში დაუწყო და 3 წლის კოკას უკვე თამაში შეეძლო. ცხოვრებაში მშვიდი და გაწონასწორებულია, თუმცა დაფასთან აგრესიული სტილით გამოირჩევა. სამწვრთნელო საქმიანობასთან ერთად ცდილობს ტურნირებშიც მიიღოს მონაწილეობა. გასულმა წელმა მისთვის წარმატებულად ჩაიარა და თურქეთისა და ირანის რამდენიმე საერთაშორისო ტურნირიც მოიგო.
2020 წლის პირველი მნიშვნელოვანი ტურნირი, რომელშიც კონსტანტინე იასპარეზებს, მამაკაცთა ეროვნული ჩემპიონატის უმაღლესი ლიგა იქნება. საერთაშორისო ოსტატი დავით ზარქოა 2011 წელს საქართველოს ჩემპიონი გახდა. ერთი წლის შემდეგ მას თავისი ტიტულის დაცვა მოუწია. მეხუთე ტურში ის ახალგაზრდა პერსპექტიულ მოჭადრაკეს ირაკლი ბერაძეს დაუპირისპირდა და მისი საყვარელი პარტიაც გაითამაშა. ეს პარტია გათამაშდა 2012 წელს საქართველოს 71 ვარშთა ჩემპიონატზე, სადაც მე მონაწილეობას ვიღებდი როგორც მოქმედი საქართველოს ჩემპიონი. აქედან გამომდინარე ეს ტურნირი ორმაგად საპასუხისმგებლო იყო ჩემთვის. ეს საინტერესო პარტია გათამაშდა მეხუთე ტურში, სადაც მე ვეთამაშებოდი ახალგაზრდა საერთაშორისო ოსტატს ირაკლი ბერაძეს. საბოლოოდ პარტია ჩემთვის წარმატებით დასრულდა და ასევე ძალიან საინტერესო იყო ჩემი აზრით. პარტია დაიწყო C4 სვლით. შავი მეთამაშე C6, ფედარი U3, D5, G3, ფედარი F6, G7, G7, როქი. აქ ძირითად სხვად ითვლება სხვა D4 და ასევე შესაძლებელია B3-ის თამაში. მაგრამ მე მინდოდა უფრო შემოქმედებითად მეთამაშა, არჩიე რომ ამერიგებინა თავი თეორიულ ვარიანტებს და უფრო საინტერესო ყოფილიყო თამაში. D3-ზე შავებმა უპასუხეს C6-ით, ალბათ აქ უმჯობესი იყო შავებს ეთამაშათ C5, ფედარი C3, D7 და აქ შეიქმნა საინტერესო პოზიცია, სადაც მე რომ მეთამაშა E4 სავარაუდოდ შავები აიყვანდნენ რომელიმე პაიკს და ამ გაცვლის შემდეგ შავებს ექნებოდათ სხვა E5. რაზეც ალბათ უპრობლემო პოზიცია აქვთ შავებს. მაგრამ შავებს გამორჩათ როგორც ჩანს სხვა CD. აიყვანეს CD და აქ E4-ის შემდეგ კარგული უპირატესობა მიიღო თეთრებმა. შავი მაინას D. ფედარი დაემუქრა E4, E5, ფედარი E4, ფედარი E4, ფედარი E4. ამ პოზიციაში იყო სხვადასხვა შესაძლებლობა თამაშის გაგრძელების, მაგრამ ვფიქრობ ფედარი D4 ასევე იყო საუკეთესო სხვა. ფედარს ერთადერთი უჯრა აქვს C5, რათა გაერიდოს ამ მუქარას. თეთრები აგრძელებენ ზეწოვას, გამხოტკუ, რათა შემდგომში შექმნას მუქარა C5 ფედარზე, მაზიანი C7, F4. ამ მომენტისათვის შეიძლება ითქვას, რომ თეთრებმა მიიღეს სადებიუტო უპირატესობა. შავებმა განავითარეს კუ, კეთილი C1. კეთილი D1. მაზიანი C2. და შავებმა ითამაშეს კუ F8. მიუხედავად იმისა, რომ შავებს ჰქონდა ამ მომენტისათვის უკვე უარესი პოზიცია, ვფიქრობ, ჯერ კიდევ შეიძლებოდა გარკვეული შანსების მონახვა, ხოლო კუ-F-ის შემდეგ თეთრებს აღმოაჩნდათ ძალიან საინტერესო გაგრძელება, მხედარი F3, რომლის შემდეგ კუ ემუქრება მხედარს, მხედარი იძულებულია წავიდეს სადმე ან დაიცვან პაიკით და ამავდროულად ამ მხედრის მანევრით, რომელიც შემდგომში გადადის G5 უჯრაზე, ვაზირი ხმის შამათის მუქარას და უკვე თეთრები იწყებენ ძალიან კარგ შეტევას მეფის ფლანგზე. შავებმა დაიცვეს მხედარი, რაზეც თეთრებმა ითამაშეს მხედარი G5, დაამუქრა შამათს, ალბათ ერთადერთი დაცვა იყო G6, B4, მხედარი B7. აქ შეიძლება სხვადასხვა სulis განხილვა თქვათ იგივე კურსაებში და ასე შემდეგ, მაგრამ მომაჩვენა რომ ყველაზე ძლიერი სულა იყო ვაზირი B3, გამომდინარე იქიდან რომ თავარი ჭადრაკში მაინც მეფეზე შეტევაა, ამიტომ პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს სხვა კანდიდატი მოვიდა აზრად. შავებმა ითამაშეს კუ-8, შეიცადნენ დაეცვათ F7 პაიკი, მაგრამ ეს ფიგურა აღმოჩნდა გადატვირთული, რადგან ის იცავს F7-ს და ერთდროულად ასევე C6 პაიკს, შესაბამისად თეთრებმა აიღეს კუ-C6
იმ შემთხვევაში თუ შავი კუ აიღებდა C6, იქნებოდა მარტივი ეტლი C6 და ვაზირს არ შეუძლია აყვანა, ვინაიდან იქნება ვაზირი E7 და შემდეგ შამათი H7-ზე. ამიტომ შავმა ითამაშეს ვაზირი E7, რათა დაეცვათ შეძლებს დაბოლოების პოზიცია. ავიყვანოთ კუ8, ეტლი8. აქ უკვე თეთრების პოზიცია, რა თქმა უნდა, არის მოგებული, მაგრამ საჭიროებს რეალიზაციას. ვინაიდან თეთრებს უკვე შექმნილი ჰქონდათ ორი ფიგურით მუქარა E7 უჯრაზე, გადავწყვიტა მეთამაშა F5, რათა შეტევაში ჩამერთო ასევე F1 ეტლი. აღსანიშნავია, რომ შავ ვაზირს არ შეუძლია აყვანა E5 უჯრაზე, ვინაიდან ისევ დარტყმა იქნება F7 უჯრაზე, შესაბამისად აქ ძალიან მძიმე პოზიცია არ შავებს, ხედარი D8. რათა დაიცვან F7 უჯრა და გაამაგრონ. აქ კი თეთრმა აიყვანეს F7, რა თქმა უნდა, პირველ რიგში გავხსენდი ხაზი, ხოლო შემდეგ უკვე დავიწყე ფიქრი, თუ რომელი ფიგურით შემეძლო ამეყვანა F7-ზე და საკმაოდ ჯამში გადავწყვიტე ეტლი F7-ის აყვანა, რომელიც შემდეგ შავები იძულებული არიან თვითონაც აიყვანონ მხედრით და ეტლი F1. ეს იყო 27 სვა, სადაც შავები დანებდნენ, გამომდინარე იქიდან, რომ დაცვა აქ არ არის რეალურად, იმიტომ შემდეგ სვაზე ვიყვან ეტლით, რომლის შემდეგაც იქნება უკვე გახსნილი გიში და ან შამათი, ან მატერიალს მოიგებდნენ თეთრები. ეს პარტია ჩემთვის წარმატებულად დასრულდა, რამაც ძალიან გამახარა, რადგან ჩემს კარიერაში ეს იყო ერთ-ერთი ულამაზესი პარტია. ამჯერად უფრო ახლოს ლაშა ჯანჯღავას გავიცნობთ. ნახოთ, როგორ გაართვა თავი ჩვენი ჟურნალისტის კითხვებს საერთაშორისო დიდოსტატმა და მწვრთნელმა. გაიგეთ მეტი მისი ცხოვრებისა და შეხედულებების შესახებ. ყველაზე დიდი სიგიჟე რა ჩაგიდენიათ? მოკლედ თუ არა საქართველოში მარიხუანას ლეგალიზაციას და რატომ? დამაბნიეთ ძალიან. ქართული ტრადიცია, დაახასიათეთ ქართული დემოკრატია ერთი სისტემით. გამარჯობა ბატონო ლაშა, მადლობა რომ ჩვენი რუბრიკის სტუმარი ხართ. წესები მარტივია, მე თქვენ მოგიმზადეთ 64 არასაჭადრაკო შეკითხვა. ამ დროის განმავლობაში თუ თქვენ გასცემთ ყველა შეკითხვას პასუხს, თქვენ გაიმარჯვებთ. თუ მზად ხართ, ჩართეთ საათი და დავიწყოთ. სანდრა. დაახასიათეთ თქვენი თავის სამი სიტყვით. პრინციპული, სამართლიანი კეთილი. რა არის თქვენი ღირსება? ჩემი თავარი ღირსება ალბათ ჩემი ოჯახი. რა არის თქვენი ნაკლი? ძალიან ვენდობი ადამიანებს. ნიჭი, რომელიც გინდათ რომ გქონდეთ. ცეკვის. ვინ გინდათ გამოსულიყავით ბავშვობაში? კოსმონავტი. რომელია თქვენი საყვარელი ქართული ტრადიცია? ჩემი საყვარელი ქართული ტრადიცია ქართული სუფრაო. დაახასიათეთ ქართული დემოკრატია ერთი სიტყვით. თული კითხვა. დამაბნიეთ ძალიან. არა დემოკრატია. არის თქვენთვის თავისუფლება? ჩემთვის თავისუფლება არის ის, რაც მინდა ვაკეთო თავისუფლად ცხოვრებაში. სულის უკვლევების გჯერათ? ჯერ. რომელია თქვენი საყვარელი ლიტერატურული ნაწარმოები? დათო თუთაშოვი. საყვარელი პერსონაჟი? დათო თუთაშოვი. თქვენი საყვარელი ლექსი?
ჩემი საყვარელი ლექსი ტერენტი გრანელის მემენტო მოვა. თქვენი აზრით კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდი გენიოსი ვინ იყო? აინშტაინი. მსოფლიოს რომელ ადგილზე იცხოვრებდით? იტალიაში. ემხრობთ თუ არა საქართველოში მარიხუანას ლეგალიზაციას და რატომ? ვემხრობ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის მძიმე ნარკოტიკი და ამიტომ დიდი დოზით მოხმარებას არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ვემხრობ. დაასახელეთ 3 ადამიანი, რომელსაც ქართული პოლიტიკური ელიტიდან უბრალოდ გააქრობდით. ირმა ინაშვილს ისა ბადონ კომბლეს გვარი არ მახსოვს რა გვარი ვასაძე ლევან ვასაძეს და ნუ ალბათ რაღაც ნეოკომუნისტური პარტია თუ არის იმის ლიდერი თუ არის მე არ ვიცი თქვენი აზრით როგორ შეიქმნა სამყარო? ერთმა შექმნა სამყარო. რის გარეშე ვერ წარმოგიდგენიათ ცხოვრება? ოჯახის გარეშე. რის გარეშე? რის გარეშე? ჰაერის გარეშე. ყველაზე დიდი სიკიჟე რა ჩაგიდენიათ? ყველაზე დიდი სიკიჟე ფეხით წავსულან 15-20 კილომეტრი სიკიჟე ამ. დღეს არ გავაკეთებ ამას. თქვენთვის ამართლებს თუ არა მიზანის საშუალებას? არა. რომ არა მოჭადრაკე ვინ იქნებოდეთ? გამომძიებელ. თქვენი საყვარელი ფილმი რომელია? ნატრისხი. საყვარელი მსახიობი? რობერტ დე ნირო. უცად რომ უკვდავების ელექსირი აღმოაჩინოთ დალებდით? არა. ღმერთის არწობის გჯერათ? ჯერ. რომ გქონდეთ ერთი შეკითხვის დასმის უფლება ღმერთისთვის, რას დაუსვობდით? რატომ? რატომ? საყვარელი ხელოვნების დარგი რომელია? ხატრო. რა არის თქვენთვის ბედნიერება? ჩემთვის ბედნიერება, როცა ჩემს ირგვლივ ყველა კარგად არის. ყველაზე დიდი რამ რაც ადამიანს გამოუგონია რა არის თქვენი აზრით? ალბათ ვირტუალური ენერგია. რომელ პოლიტიკურ იდეოლოგიას ემხრობით? ნეოლიბერალი. ნაციონალისტი ხართ თუ კოსმოპოლიტი? კოსმოპოლიტი. თქვენი აზრით მსოფლიოში პატრიარქატია თუ მატრიარქატი? მატრიარქატი. და საქართველოში? საქართველოში სხალი. დაასრულეთ ფრაზა: მე რომ პრეზიდენტი ვიყო, მე რომ პრეზიდენტი ვიყო, დავიბრუნებდი სამაჩაბლოს და აფხაზეთს. რომელ ისტორიულ ეპოქაში ცხოვრობდით? ეხა, სანდაც ცხოვრობ. საყვარელი ისტორიული ფიგურა რომელია? ნაპოლეონ ბონაპარტი. თქვენი აზრით რა არის ქართველების ყველაზე დიდი დადებითი თვისება? სიყვარული. ყველაზე დიდი უარყოფითი თვისება? სიძულვი. რომელია თქვენი საყვარელი ანდაზა? კარგი ქმენი ქვაზე და კაი არის წინდა. საყვარელი მუსიკალური მიმდინარეობა? ბლუზი. საყვარელი სიმღერა? ბიტლზის Let It. რისი კეთება განიჭებთ ყველაზე დიდ სიამოვნებას? სიგეთის. ფრაზა რომელსაც ყველაზე ხშირად ხმარობთ? გამანებე თავი. რა არის თქვენი სურწმენა? სურწმენა არ გამოჩნდა. რა შეუძლია თქვენი წყობიდან გამოყვანა? უსამართლობას. რისი გეშინიათ ყველაზე მეტად? სიკვდილის. რა შემთხვევაში ამბობთ ტყუილს? თუ ვინმეს ზიანს არ აყენებს. თქვენი საყვარელი დღესასწაული რომელია? აღდგომა. სასწაულების გჯერათ? ჯერ. როგორ სიკვდილს ისურვებდით? ძილში. ვინ გინდათ რომ იყოთ შემდეგ ცხოვრებაში? ვინც არის? რა შესულით თქვენ წარსულში? არაფერს. თქვენი ყველაზე უცნაური ჩვევა რა არის? კარგავ ნივთებს ადუდებ აღარ მახსოვს. თქვენი აუხდენელი ოცნება? არ არის ესეთი. თქვენი ცხოვრების ყველაზე დიდი იმედგაცრუება რა არის?
როდესაც 91-ში ქართველმა ქართველს ესროლა. რამდენჯერ ყარებიათ? 3-ჯერ. ცხოვრებაში უფრო მეტ სილამაზეს ხედავთ თუ მანკიერებას? მანკიერებას. თქვენი აზრით რომელია ყველაზე სამარცხვინო მოვლენა კაცობრიობის ისტორიაში? ქრისტეს ჯვარს. რისი ნოსტალგია გქონთ ყველაზე მეტად ახლა? მამა ჩემი მენადრე. რომელია ყველაზე მნიშვნელოვანი დღე თქვენ ცხოვრებაში? როდესაც პირველი შვილი შემეცით. რომელია თქვენი საყვარელი გართობის საშუალება? ფილმების ყურება. თქვენი აზრით გაიმარჯვებთ თუ არა ამ ბლიცში? გავიმარჯვე. თქვენ გაიმარჯვეთ, გილოცავთ. გილოცავთ თქვენ გაიმარჯვეთ 4 წუთსა და 47 წამში მოახერხეთ და გაეცეთ 64 არასაჭადრაკო შეკითხვის პასუხი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ ჩვენი რუბრიკის სტუმარი ხართ. ნახვამდის. დიდი მადლობა. კომპოზიციების ამოსახსნელად საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების წევრი ლილე ქორიძე მოვიწვიეთ. თქვენს მასთან ერთად შეგიძლიათ გამოსცადოთ საკუთარი თავი და ნახოთ, შეძლებთ თუ არა გაართოთ თავი მარტივ საჭადრაკო ამოცანებს. ჩვენი დღევანდელი გამოწვევა ისევ საჭადრაკო კომპოზიციებს შეეხება. ამჯერად ჩვენი სტუმარი ამოხსნის ერთსვლიან, ორსვლიან და სამსვლიან ამოცანებს. ერთსვლიან ამოცანაზე მას ექნება 1 წუთი დრო, ორსვლიან ამოცანაზე 2, ხოლო სამსვლიანზე 3. ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის საქართველოს მოქმედი ჩემპიონი 18 წლამდე გოგონათა შორის ლილე ქორიძე. გამარჯობა ლილე. მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. სათხარ რომ ამოხსნა ამოცანები. ლილე, დრო გაქვს 1 წუთი. პესი არის ერთსვლიანი შამათი, როგორც გითხარი და შეგიძლიათ დაიწყო. კარგი. საკმაოდ მარტივი ჩას, რახან 1 წუთიანია, მაგრამ კი, საკმაოდ დაძაბული ვარ მეც. ბევრი ფიგურები არის. აზერი ეფექტი. დარწმუნებული ხარ შენსლაში შეგიძლია დააბრუნო, იმიტომ რომ 1 წუთი გაქვს ჩასაწვავი. თან სულაც ხელით არ გაგიშვია ფიგურისთვის, როგორც მოჭადრაკეები ვიტყოდით. ეს ამოცანა 1900 წელს გამოვიდა ჟურნალში და არის საკმაოდ ასე ვთქვათ, დამაბნეველი. კი, საკმაოდ ბევრი ფიგურა არის და ამიტომაც მიჭირს როგორ დავიწყო. თავი არ იმებიულო. საკმაოდ დაძაბული ვარ მეც. დრო გაქვს. კარგი. ჩაღლილე. ლილე მომხსნა პირველი ამოცანა. თავიდან ლაზერ ეფექტზე წავედი, მაგრამ შემდეგ მივხვდი რომ რაღაც ისეთი იყო, რომ ეშმაკორი და დავინა. ლილე მომხსნა პირველად დეიე. ეს იყო გავლით აყვანა პაიკის. გადავიდეთ შემდეგ პოზიციაზე, ეს არის ორსვლიანი, როგორც თქვით და ჩავთოთ დრო. კარგით, აქ უფრო მეტი დრო მაქვს საფიქრე. ეს ამოცანა არის დავით გურგენიძის მიერ შედგენილი და არის საკმაოდ ლამაზი ამოცანა. ორსვლიანი შამათი. ჩანს ისე მარტივი, მაგრამ საკმაოდ ეშმაკორად არის ფიგურები განლაგებული. კი, დათანხმებით და ერთადერთი სვლა უნდა მონახო დაფაზე. თუმცა დრო გაქვს 2 წუთი და შეგიძლია კარგად გამოიყენო ბოლომდე. დიახ. სასფიქრო. აზერც აქვს ფიქრობდი, თუმცა მე მგონია რომ ქიშით არ დაიწყება პოზიცია. ესეც უნდა იყოს უკვე მარტივად შეძლო შემოთის ჩასმა. ხედარი ეფექტს ვფიქრობ, თუმცა მეფე F3-ზე როგორ დავაშამოთა? მიჭერს. თქვათ, ხედარი ჰა. დრო 1 წუთი და 5 წამი დაგრჩა. ჯერ გაქვს დრო, შეგიძლია მოიფიქრო პასუხი. ხედარი F5-საც. ცე. ლაზერი ფოტოსაც ვფიქრობ. მაინც ვფიქრობ, ბევრი იდეები მომდის თავში, მაგრამ კი, სამფიგურა არის დაფაზე და ცოტა დამაბნეველია ეს გარემოება. კი. მე სვლა არ აქვს, როგორც F3-ზე აქვს სვლა 1. ხედარი H5. და თუ თქვათ მეფე H-ზე წაიყოს ხედარი F4 და შემართი და თუ მეფე F3-ზე წაიყოს ლაზერი C6. ლილე, გილოცავ. ამახსენი მეორე ამოცანაც და გადავიდეთ მესამე ამოცანაზე. ეს არის სამსვლიანი შამათი, როგორც ვეცადეთ. რო ჩართოთ. ესე იგი, აქ გვაქვს ესეთი პოზიცია, სადაც ესეც რომ უნდა გავაკეთო, რომ იძულებული იყოს დაარტყას, სხვა შემთხვევაში იქნება პატი. და ალბათ აქედან მარტივად ჩანს იდეას, როცა დაინახვა და Q6. მოკლათ. უნდა მოკლათ, უნდა წავიდე მეფე F8, რადგან ხედარი F7-ზე ქონდა შამათი, მოვა F5 და ხედარი F7 შამათი. კი, ამხსენი, ყნართ დაგჭირდა. დახარჯეს რაღაც
20 წამი და ძალიან კარგად გაართვი ამ ამოცანებს თავი. მე მგონია რომ პირველ პოზიციაში მეტად უფრო გაგიჩნდა, რადგან ასე ვთქვათ ხრიკი თვალით ცოტა რთულია დაინახო. კი, წუთ ნახევარი დახარჯე მეორე პოზიციაზე, სამი პოზიციაზე გაქვს სწორი პასუხი, გილოცავ. უფრო მეტად გამოვყავდი ერთწუთიანი, ერთწლიანი შემათი, რადგან საკმაოდ ჩანს, რომ პოზიცია მოგებულია ყველანაირად, თუმცა ის ხრიკი დეს და გავლით აყვანა, ცოტა არ იყო მატერიის ნახავი. თუმცა პოზიციაში ერთი სვლით ადრე უნდა დაბრუნდე, რომ მიხვდე შამათი როგორ გავაკეთოთ. მეორე პოზიციაზე რა სიტყვა? მეორე პოზიციაზე ისეთი იყო, რომ ხვდები, რომ მეფეს უკვე ერთადერთი სვლები აქვს და თავიდან ვფიქრობდი, რომ ქიშით დამეწყო, თუმცა შემდეგ იდეა დავინახე, რომ ურსულაში მარტივად ჩამესვლა შამათი და გამოვიდა ასე მარტივად. მე მგონია, რომ მესამე შეიძლება ნაცნობი იყო, ნაცნობი იდეა იყო. შესაძლოა იდეა იყო ნაცნობი, თუმცა საკმაოდ დამაბნევად არის ფიგურები, მაგრამ იდეას როდესაც დაინახავ, რომ როგორ უნდა ჩაუსვა შამათი, მე უკვე მოდის თავისი ცლები. ძალიან კარგი. საკმაოდ კარგი ემოციანები იყო. გილოცავ და წარმატებები. დღეისათვის სულ ეს იყო. ერთმანეთს მომდევნო შაბათს შევხვდებით. გმადლობთ რომ გიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე.